ბათუმი არის სიყვარული, ბათუმი არის მეგობრობა, ბათუმი არის ქალაქი, სადაც ყოველ წელს დიდი სიამოვნები ჩამოვდივართ ჩემ მეგობრებთან და ოჯახთან ერთად დასასვენებლად. ყოველ წელს სხვანაირი მხვდება, სხვანაირად ფერადი, განვითარებული და აქ დასვენება მართლა ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს. ზღვის პირა ქალაქს ძალიან უხდება მოდის საღამოები და ძალიან მეხარია, რომ ვარ ამ საღამოს ერთ-ერთი მონაწილე. და სწორედ ესეთი საღამოები განაპირობებს ბათუმის მოდას და მის განვითარებას ხელს უწყობს. აირჩიე საქართველო, აირჩიე ბათუმი.